გქონდეს, რას ისურვებდი? შეყვარებულს ყადეს. აი, იმიტომ სულვილი მაქვს შეყვარებული ყადეს, იმიტომ. რატომ არ გყავს? რა ვიცი, გოგოებმა დამიწვინეს. მახიზი ხარო, იმიტომ. ტყუილია. მე არ ვეთანხმები. ერთად ალია შეყვარებული ბიჭზე. მეც მინდა შეყვარებული ყადეს, მოვარჩუნებო, არ შემიძლია. ოჯახი მინდა შენქა, იმიტომ. გეყოლება აუცილებლად და იპოვი სიყვარულს. წარმატებები. მადლობა. ერთი სურვილი რომ გქონდეს, რას ისურვებდი? აი ისეთი პიროვნების შეხვედრას, რომელიც ცხოვრებაში გამაბედნიერებს. მეორე ნახევრის პოვნა გინდა. და აქამდე ვერ მოხერხდა? არა. ეგ ცოტა რთული თემა არის და ნამდვილად, რამდენი წლის ხარ? 18. ცხოვრება არის წინ და აუცილებლად იპოვი შენ სიყვარულს, ვინც გაგაბედნიერებს. წარმატებები. თქვენც ასევე. ერთი სურვილი რო გქონდეს, რას ისურვებდი? ერთი სურვილი რომ მქონდეს, აი ოქროს თევზი გყავს და რაღაცას, რასაც გინდა. რავი, ყველა ადამიანმა რო იგრძნოს ღმერთი ალბათ, როგორიც არის სინამდვილეში. მაგ შემთხვევაში ყველაფერი უკეთესად იქნება, მშვიდად და უფრო მეტი ღიმილით. როგორია სინამდვილეში ღმერთი? ბევრად განსხვავებული ვიდრე მთელ სამყაროს წარმოდგენია რა. შენ როგორი წარმოგიდგენია? მე წარმოდგენა რაც მაქვს ისაა, რომ უბრალოდ ჩემში არის რაღაც, რომელიც თამაშობს, როცა მიხარია, როცა მიყვარს და როცა მიხარია. ისევ. სო. სურვილი რომ გქონდეს, რას ისურვებდი? მამა ჩემის გაცოცხლებას. გარდაიცვალა? კი. როდის? 3 წლის უკან. 36-ის იყო. 19-ის ვარ. სამწუხაროდ ეგ სურვილი არ სრულდება. წარმატებები. ასევე. ერთი სურვილი რომ გქონდეს, რას ისურვებდი? საყვარელი ადამიანის დაბრუნებას. სად წავიდა? ბებო გადამეცვალა, პატარა ვიყავ. თქვენ კარგად. გაიხარეთ მადლობა. ცხოვრება თქვენია. კარგად. მე მალე წავა. არა, ნუ ამბობ ასე. 93-ს ვარ. კიდევ დიდხანს გისურვებთ, რომ იცოცხლოთ ბედნიერად თქვენ შვილიშვილებთან, შვილთაშვილებთან ერთად. წარმატებები. ერთი სურვილი რომ გქონდეთ, რას ისურვებდით? თქვენ? მე არა, თქვენ რომ გქონდეთ ერთი სურვილი. ისედაც მაქვს ყველაფერი. ერთი სურვილი რომ გქონდეთ, რას ისურვებდით? ნატვრის თვალს. და რას თხოვდით ნატვრის თვალს? პირველ რიგში საქართველოს ბედნიერებას. კიდევ რამე უფრო პირადს? თავისუფლებას პირადს. აი აბსოლუტურად დავიცალო ყველა ბოროტებისგან, რაც ამ სამყაროში არსებობს, სიძულვილისგან, არა მხოლოდ მე. ზოგადად ერი. ნამდვილად. გეთანხმები. წარმატებები. გაიხარეთ, მადლობ. ერთი სურვილი რომ გქონდეს, რას ისურვებდი? რას ვისურვებდი? მხოლოდ ერთი. ხო. არ ვიცი, რა ვიცი. ერთიან საქართველოს ვისურვებ. რამე უფრო პირადი სურვილი არ გაქვს? არა, პირადი სურვილი. ეგაა ჩემი პირადი სურვილი. ღირსება არ დაეკარგოს ადამიანს და ქვეყანას. რამე უფრო კონკრეტული სურვილი, თქვენი პირადული ოცნება? ანუ როგორც პიროვნების? დიახ. ყველა შემთხვევაში დავრჩი ადამიანი. ერთი სურვილი რომ გქონდეს, რას ისურვებდი? ვისურვებდით, რომ უსასრულო მქონდეს. რა? სურვილი. ანუ უსასრულო. არა, ეგრე არა. აი ერთი კონკრეტული სურვილი, ეგრე ვერ გამოვა. ეგრე თუ ერთი სურვილი სასრულო. აი წარმოიდგინე, რომ ყავს ოქროს თევზი. უსასრულო ეგეთ სურვილი მაშინ ანუ იმა lucid dream-ში რომ მოხდე რა. ანუ მოგვიყევი აბა რა მოხდა? ეგეთი სიზმარია რა, სიზმარი სადაც შენი ანუ ყველაფერი შეგიძლია ნარტო შენ. და შეგიძლია გააჩინოს ადამიანი, ან გააჩინოს სამყარო. ანუ ყველაფერს ეგ გინდა რომ იყო? ეგ გინდა რომ მოხდეს, იმიტომ რომ მინდა რომ ყველა თანასწორი იყოს. ანუ ისევ იქ დაბრუნდი შენ, ბევრი სურვილების ასრულება რო შეგეძლოს. არა. ანუ ყველა რო თანასწორი იყოს და არავინ რო დიდარი არ იყოს და არავინ ღარიბი. ანუ შევთანხმდით, რომ შენი საბოლოო სურვილი არის ის, რომ ყველა ადამიანი იყოს ერთნაირ სიმაღლეზე, ეგ არის შენი სურვილი ოცნება? ხო. ძალიან კაი ბიჭი ხარ. მაგრამ არ ვიცი როგორ შევასრულებ.